ლუარსაბ პირველი, ქართლის მეფე 1527-1556 წლებში. უფროსი ძე დავით მეათისა, ძლიერი და კეთილშობილი ხელმწიფე, უებრო სარდალი და მეომარი. მის დროს სულ უფრო და უფრო ძლიერდებოდა სეფიანთა ირანის ზეწოლა დაშლილ საქართველოზე და 1518 წლიდან აღმოსავლეთ საქართველო და სამცხე-საათაბაგო მისი ვასალები გახდნენ. Ელია ალბათ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ისეთი პერიოდის ნახვა, როდესაც ხანგრძლივი მშვიდობა ჰქონდა ჩვენ სამშობლოს. მაგრამ მე-16 საუკუნე ამ ხრივაც გამორჩეული ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, გამორჩეული იყო. მოიხსენებათ მე-15 საუკუნის ბოლოს საქართველო დაიშალა 4 ნაწილად, 3 სამეფო და 1 სამთავროდ. აი ამ სამეფო სამთავროების დამოუკიდებლად უხდებოდა სამწუხაროდ ბრძოლა თავისუფლებისათვის და გარშემდრების აგრესიის წინააღმდეგ. აი ეს აგრესორი კი ორი უდიდესად ძლიერი სახელმწიფო იყო, ირანი და ოსმალეთი. 1514 წელს დაიწყო ირან-ოსმალეთის პირველი ომი, რომელიც 1555 წლამდე გაგრძელდა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ქვეყნები ერთმანეთთან დაპირისპირებული იყვნენ, ორივეს მაინც ერთი მიზანი ჰქონდა. ეს იყო ქართველი ხალხის გაჟუჟვა, გამაჰმადიანება, გადარჩებოდა ცოცხალი და ანტი-ირანული ან ანტი-ოსმალური სამყაროდან მოწყვეტა იზოლაცია და რიგით მაჰმადიანურ სახანოებად გადაქცევა. ქართველი მეფე-მთავრები ვასალობიდან განთავისუფლებისათვის ბრძოლას არ წყვეტდნენ. უფლისწულობისას ერთ ასეთ ბრძოლაში, სოფელ თელეთთან, ლუარსაბმა დიდი გმირობა გასწია. 1522 წელს შაჰ ისმაილ პირველმა ურჩი ვასალის დასამორჩილებლად ქართლში ლაშქრობა გადაწყვიტა. დავით მეათემ შაჰს ზავი შესთავაზა. შაჰმა მასთან გამოცხადება და მაჰმადიანობის მიღება მოსთხოვა. ამ პირობაზე დავითი არ დათანხმდა და თავდაცვისათვის მზადებას შეუდგა. მეფეს კახეთიდან და სამცხიდან მაშველი რაზმები მოუვიდა. დაიქირავა მთისა და ჩრდილოეთ კავკასიის მეომრები. გაამაგრა ციხე-კოშკები, განსაკუთრებით კი თბილისის ციხე. ბრძოლა გაიმართა სოფელ თელეთთან. პირველ შეტაკებაში ქართველებმა მტერი უკუაქციეს, მაგრამ მტრის სარდლობამ ჯარი შემოაბრუნა და კვლავ შეუტია ქართველთა ლაშქარს. უფლისწული ლუარსაბი ენერგიულად ეკვეთა მტერს. მოსწყვიტა ერთი ფრთა და გაქცეულ ყიზილბაშებს უკან დაედევნა. მაგრამ შაჰს რჩეული რაზმი ჰყავდა ჩასაფრებული. როცა მტერს დადევნებული ქართველები იმ ადგილს გასცდნენ, ყიზილბაშებმა ზურგიდან დაარტყეს მათ. ქართველები დამარცხდნენ. ირანელები თბილისს მოადგნენ და ქალაქის თავის ღალატით ხელთ იგდეს იგი. 2 წლის შემდეგ შაჰ ისმაილ პირველი მოკვდა. ქართველებმა ამით ისარგებლეს, თბილისი ისევ დაიხსნეს და ირანელები მთლიანად გარეკეს ქართული მიწაწყლიდან. ლუარსაბ პირველს გამეფებამდეც ახლო ურთიერთობა ჰქონდა იმერეთის სამეფო კართან. 1526 წელს ცოლად შეირთო იმერეთის მეფის ბაგრატ მესამის ასული თამარი. მომდევნო წელს ბიძამისი გიორგი მეცხრე ბერად აღიკვეცა და ქართლის ტახტი ლუარსაბმა დაიკავა. აქედან იწყება მეფობა ლუარსაბ პირველისა. 1527 წელს იწყება მისი მეფობა. არც მეფობა მიუღია მას მიუხედავად იმისა, რომ ტახტი კანონით მას ეკუთვნოდა, თავისი ბიძა შეეცილა მას ტახტის დაუფლებაში, მაგრამ საბოლოოდ ლუარსაბი დაეუფლა ტახტს და ის გახდა ორგანიზატორი ქართული სამეფო სამთავროებისა აგრესორთა წინააღმდეგ ბრძოლაში. ძალიან კარგად ჰქონდა შეგნებული ლუარსაბს, რომ დამოუკიდებლად მის ბრძოლას ის შედეგი და ეფექტი არ ექნებოდა. გაამყარა მან კავშირი, პოლიტიკური კავშირები კახეთთანაც, სამცხე-საათაბაგოსთანაც, იმერეთის სამეფოსთანაც და ამ კავშირის განმტკიცებისათვის მოიყვანა მან ცოლად ბაგრატ მესამე იმერთა მეფის ასულს. პოლიტიკური ქორწინება იყო ეს კავშირი იქნა განმტკიცებული. 1535 წელს, როცა ბაგრატ მესამემ სამცხე-საათაბაგო შემოიერთა, ლუარსაბ პირველმა ჯავახეთი დაიმორჩილა. იგი ცდილობდა სპარსეთისა და ოსმალეთის აგრესიის წინააღმდეგ მებრძოლი ქართული სამეფო სამთავროების ძალთა გაერთიანებას. 30-იან წლებში ქართლ-იმერეთის კავშირი გაფართოვდა ლუარსაბ პირველისა და კახთა მეფის ლევანის შეკავშირებით.
რასაც წინ აღუდგა ირანის შაჰი, თამას პირველი. 1528 წელს შაჰ თამას პირველი დიდი არმიით მოადგა საქართველოს და ქართველ მეფეებს მასთან გამოცხადება მოსთხოვა. შაჰს მაშინვე ეახლნენ ლევან კახთა მეფე და სამცხის ათაბაგის ძე ქაიხოსრო. არ გამოცხადდნენ ქართლისა და იმერეთის მეფეები. შაჰ თამაზი 12,000 დარჩეული მხედრით თბილისისაკენ გაემართა. თბილისის ციხისთავმა, სახელად გულბაათმა, მეფეს უღალატა. ქალაქის კედელზე თოგით დაეშვა და შაჰ თამას ქალაქის გასაღები მიართვა. ირანელები თბილისშიც შემოვიდნენ და სხვა ქართულ დასახლებებსაც დაუწყეს ცარცო აწიოკება. 4 ჯერ მოხდა ლუარსაბ პირველის დროს ირანის შაჰის თამაზის შემოსება საქართველოში 1541, 47, 51 და 54 წლებში. მიუხედავად იმისა, რომ წარმატებები ძირითადად ირანელების მხარეს იყო და იყო ეს წარმატებები ირანელების მხარეს, იმიტომ რომ მათ კაცილებით მრავალრიცხოვანი ჯარი ყავდა, ლუარსაბის დამორჩილებას და თავისი ბიზნის მიღწევა მათ ვერ მოახერხეს მათ. ვერც ლუარსაბი დაიმორჩილეს და თქვენ წარმოიდგინეთ, იმაზეც კი ვერ დაიხოლიეს ლუარსაბი, რომ ხარკი გადაეხადა მათთვის. ხა ლუარსაბის პიროვნულ თვისებებს, მის სიმამაცეს, თქვა თავგანწირვას ქართველი ისტორიკოსები ერთხმად აღნიშნავენ, მას პატაშორის სამართლის მოქმედს, ქრისტიანობისათვის თავდადებულს უწოდებენ, მაგრამ ამას აღნიშნავენ მოწინააღმდეგეთა ისტორიკოსებიც. აი სპარსელი ისტორიკოსი ისკანდერ მუნში ამბობს, რომ ვერავითარ ძალა ვერ დააჩუქა ლუარსაბი და რომ ვერც შაჰის თხოვნამ, ვერც ბუქარამ და ვერც შაჰის ჯარმა ვერ მოახერხა ის, რომ ლუარსაბს უღელი დაედგა და დაეხარკა თავისი ქვეყანაო. ქართველი ისტორიკოსები სხვადასხვა იმასაც აღნიშნავენ, რომ თუ კი დღეს ჩვენი ქვეყანა ქრისტიანია და ქრისტიანობით მოაღწია დღევანდლამდე, ეს ლუარსაბის ხმლის დამსახურებაა. ლუარსაბმა ჯარი შემოიკრიბა, ტერს დაედევნა და დიდგორის ახლოს სასტიკად დაამარცხა ისინი. შაჰ თამაზმა ახალი მხედრობა გამოგზავნა საქართველოსკენ. ლუარსაბი თარეშულ ომზე გადავიდა. შაჰი ასეთ ომს მოერიდა და ამჯერად საქართველოს გაეცალა. 1545 წელს ლუარსაბ პირველი თავისი ლაშქრით დაეხმარა ბაგრატ მესამეს შემოსეულ ოსმალთა წინააღმდეგ ბრძოლაში. ბაგრატ მესამემ დახმარებას თხოვა გურიისა და ოდიშის მთავრებსაც, თუმცა ამ უკანასკნელმა ლაშქრობაში მონაწილეობა არ მიიღო. იმერეთ ქართლისა და გურიის გაერთიანებული ლაშქარი ბასიანისაკენ გაემართა, სადაც დაბანაკებული იყო ოსმალთა ჯარი. ბრძოლა გაიმართა სოხოისტაში. მეწინავეობა დაეკისრა ქართლის ჯარს, ლუარსაბ პირველის სარდლობით. ამით განაწყენებულმა მესხებმა ბრძოლის ველი მიატოვეს. ბრძოლაში, რომელიც დილიდან საღამომდე გაგრძელდა, ქართველები დამარცხდნენ. ოსმალებმა სამცხე-საათაბაგოში თავიანთი მომხრე ათაბაგის ხელისუფლება აღადგინეს. ძალიან მძიმე ვითარება შეიქმნა ლუარსაბის მეფობის ბოლოს უკვე, როდესაც 1555 წელს ირანსა და ოსმალეთს შორის დაიდო ზავი. ეს ცნობილი ამასიის ზავი, რომლის ძალითაც ირანმა და ოსმალეთმა გაინაწილეს საქართველო. ანუ გაინაწილეს არა დაპყრობილი ქვეყნები, არამედ ის თუ რაც უნდა დაეპყროთ მათ. აღმოსავლეთ საქართველო და სამცხე-საათაბაგოს აღმოსავლეთი ნაწილი წილად ირგუნა ირანმა და დასავლეთ საქართველო და სამცხე-საათაბაგოს დასავლეთი ნაწილი ოსმალეთმა. 1554 წელს შაჰ თამაზ პირველი მეოთხედ შემოესია საქართველოს. თბილისი ისევ დაეცა, ისევ ქალაქის თავის ფარსადანის ღალატით. მეფე ლუარსაბი ამ დროს იმერეთში იყო. ირანელებმა ქართლი გაძარცვეს და 30,000 ტყვეცი გდეს ხელთ. ლუარსაბი იმერეთიდან გადმოვიდა, მაგრამ ტერს ვერ დაეწია. სამწუხაროდ ამ ბრძოლაში მტრის გარდა მოწინა მოღალატეებთანაც უხდებოდა ლუარსაბს ბრძოლა. მაგალითად 1541 წელს ბირთვისის ციხე მოღალატეებმა ჩააბარეს მტერს. შაჰ თამაზი დაპირდა მათ შეწყალებას დანებების შემთხვევაში. ასევე იმავე წელს თბილისი იქნა აღებული და თბილისის ციხისთავმა ჩააბარა ქალაქი მტერს. ლუარსაბი იმ დროს მცხეთაში იმყოფებოდა, მას მცირეწლოვანი შვილი გადაეცვალა. ასევე 1554 წელს ატენის ციხეში, სადაც ლუარსაბის დედა იყო თავშეფარებული,
ყიზილბაშებმა დაიჭირეს დედოფლის მსახური და მან აჩვენა მტერს წყარო. ხალხა ქონდა ატენის ციხის შემოღმული, ვერაფრით ვერ იღებდა, მაგრამ ის წყარო აჩვენა, საიდანაც წყლით მარაგდებოდა ატენის ციხე და როდესაც ეს წყარო გადაუკეთეს, უკვე იძულებული გახდნენ ქართველები დანებებოდნენ. ვერ დაეწია ლუარსაბი მტერს, მართალია უკან ამავალ ჯარისას დაეწია, ბევრი ნადავლი დააყრებინა, მაგრამ დედა ვერ გამოიხსნა ტყვეობიდან. პატიმოყვარე დედოფალმა ესე უპატრიოტ ყოფნა ვერ აიტანა და მოისწრაფა სიცოცხლე, მოეკლა თავი ტყვეობაში. შაჰ თამას პირველმა ქართლში ამ უმძიმესი 4 ლაშქრობით უფრო მეტი დაკარგა ვიდრე მოიმკო. საქართველო ვერ დაიმონა, ხოლო ლუარსაბ მეფე ვერც მოამშვიდა, ვერც მოკლა და ვერც შეიხვეწა. ლუარსაბი ქართლის ციხეებში ჩარჩენილ ირანელ მეციხოვნეებს მოულოდნელი თავდასხმებით შლებდა. ამასიის ზავით 1555 წელს ირანმა და ოსმალეთმა საქართველო დაინაწილეს. ქართლის მეფე ლუარსაბ პირველი არ ცნობდა ამ ზავს და ბრძოლას განაგრძობდა. მან გაათავისუფლა მთელი ქართლი. მას შემდეგ რაც ამასიის ზავი დაიდო, როგორც გითხარით, გართულდა ჩვენი მდგომარეობა და გართულდა იმიტომ, რომ აქამდე ლუარსაბს ჰქონდა იმის საშუალება, რომ მას ვთქვათ, ლავირება მოეხდინა. როდესაც ოსმალეთი უფრო გაძლიერდებოდა, ვთქვათ, ოსმალეთს ირანს მიმხრობოდა, როდესაც ირანი უფრო გაძლიერდებოდა და უფრო მეტად შეავიწროებდა საქართველოს, მაშინ ოსმალეთსთვის დაეჭირა მხარი და ასე რაღაცნაირად გაეწონასწორებინა მტრის აგრესია. მაგრამ ამასიის ზავის შემდეგ ამის შესაძლებლობაც მოისპო. ამასიის ზავის შემდეგ ყიზილბაშებმა პირველ რიგში სწორედ ქართლის სამეფოზე მიიტანეს იერიში. როდესაც უკვე ისეთი მოწინააღმდეგე, როგორც იყო ოსმალეთი, მათ აღარ ჰქონდათ. ირანის შაჰმა თამას პირველმა ლუარსაბის წინააღმდეგ ბრძოლა დაავალა განჯის ბეგლარბეგს, შაჰვერდ სულთან ზიადოღლის, რომელიც 1556 წელს ქართლში შემოიჭრა. ქართველთა მცირერიცხოვანი ლაშქარი ლუარსაბ პირველისა და მისი ვაჟის სვიმონის მეთაურობით მტერს სოფელ გარისის მიდამოებში შეეგება. უკვე მხცოვანმა ლუარსაბ პირველმა ხანდაზმულობის გამო ბრძოლის ხელმძღვანელობა თავის უფროსძეს 19 წლის სვიმონს მიანდო. თვითონ ლუარსაბი მის თანატოლებ მხცოვან დიდებულებთან, საერო და საეკლესიო დიდებულებთან ერთად ერთ გორაკზე ედგა შემაღლებულ ადგილზე და იქიდან ადევნებდა თვალს ბრძოლას. მიუხედავად მტრის მრავალრიცხოვნებისა, სიმონის მეთაურობით ქართულმა ჯარმა ესეთი თავბრუდახვევი იერიში მიიტანა, დაფანტა მტრის რიგები და ფაქტობრივად დაედევნა უკვე არეულ და გაქცეულ მტერს. თვის ყიზილბაშთა მეთაური შავერდის სულთანიც გაიქცა გაქცევით უშველა თავს და ერთი რაზმი ყიზილბაშების, რომელიც ტყეში შევიდა, ტყეს შეაფარა თავი და გასასვლელს ეძებდა იქიდან, შემთხვევით გადაეყარა სწორედ ლუარსაბს და მის ამალას. და აღნიშნავენ ამას ქართველი ისტორიკოსები, რომ ჭაბუკური შემართებით ეკვეთნენ მხცოვანი დიდებულები მეფის მეთაურობით მტერს. თვითონ ლუარსაბს ყველა იარაღი შემოემტვრა ბრძოლაში და აი ამ დროს აღმოჩნდა მის წინ მოწინააღმდეგეთა რაზმის მეთაური და პირდაპირ ცხენი დააძგერა მას და ისე გადააგდო ის დასცა ძირს. ამის შემდეგ ასევე ესე ცხენის ძგერებით განაგრძო ბრძოლა, მაგრამ მის ცხენს თხილში ჩაუვარდა ფეხი, წაიქცა მხედარი ქვეშ მოიყოლა და ამით ისარგებლეს ყიზილბაშებმა და აყარეს ისრები და სასიკვდილო ჭრილობები მიაყენეს მეფეს. გამარჯვების სიხარული გლოვამ შეცვალა, რა თქმა უნდა. ლუარსაბის ბოლო სიტყვებით საქართველოზე ზრუნვას გამოხატავდა. გამოცხადა, ჩემს გლოვას თავი დაანებეთ და ქვეყანას მიხედებთ. გმირმა მეფემ გმირულად ასე ბრძოლის ველზე დალია სული. მეფე სვეტი ცხოველში დაკრძალეს. მას დარჩა 3 ძე: სვიმონი, დავითი და ვახტანგი. ტახტზე ავიდა სვიმონი, რომელიც მამას უკვე დაელოცა მეფედ გარისის ომის დაწყებამდე. რაც შეეხება სიმონ პირველს, აი ამ ბრძოლის დროს 1556 წელს გარისის ბრძოლის დროს ის 19 წლის იყო. აი ძალიან ბევრი საერთოს ნახვა შეიძლება მამასა და შვილს შორის. აი ეს ქვეყნისათვის თავგანწირვა, უზომოსი მამაცე, არაჩვეულებრივი ორგანიზატორული ნიჭი და ძალების მობილიზაციის სრული უნარი.
სიმონმა სხვადასხვა მამის გზა გააგრძელა, მანაც ასევე კავშირი დაამყარა ქართულ სამეფო სამთავროებთან. ახლა მიუხედავად იმისა, რომ როდესაც ყიზილბაშები ქართლში შემოიჭრნენ, სხვა ქართული სამეფო სამთავროები არ დაეხმარნენ ლუარსაბს. მიუხედავად ამისა, სიმონმა მაინც ეს გეზი აიღო და ყველანაირად შეეცადა კავშირი განემტკიცებინა ქართულ სამეფო სამთავროებთან. მისი ქორწინებაც მან კახთა მეფის ლევანის ასული მოიყვანა ცოლად და ეს კავშირი ამითაც განამტკიცა. სხვადასხვა ერთ-ერთ ბრძოლაში, პირველივე ბრძოლაში 1560 წელს მას დახმარებას გაუწიეს კახელებმა. ლევანმა თავისი შვილის გიორგის მეთაურობით გამოაგზავნა ჯარი. სვიმონის გამეფების დროს თბილისი ყიზილბაშების ხელში იყო და მეფეს რეზიდენცია გორში ჰქონდა. 1556-1559 წლებში სვიმონ პირველი განუწყვეტელი ომიანობით განადგურებული ქვეყნის აღდგენა შენებით იყო დაკავებული. შემდეგ კი ყიზილბაშებისაგან ქართლის გათავისუფლების საქმეს შეუდგა. მიუხედავად იმისა, რომ გამუდმებული ომიანობა იყო, როგორც ლუარსაბი, ასევე სიმონი იცლიდნენ ქართული ეკლესიისათვის. ყოველთვის ერთი პერიოდი ლუარსაბმა თბილისის გამოგლეჯაც კი შეძლო მტრებისათვის ხელიდან და მაშინვე ურჯულო ურუმთაგან წაბილწული ეკლესიების აიაზმით განაწმენდინა კათალიკოსის ზებედე, თბილელი მთავარეპისკოპოსი და სხვა ეპისკოპოსების შეკრება და ასევე ძალიან ბევრი საბუთები არის, ქართული ისტორიული საბუთები შემორჩენილი, რომლებიც გვამცნობენ ლუარსაბისა თუ სიმონის მიერ სვეტიცხოვლის, რუისის, ურბნისის, თბილისის ეკლესიების, მეტეხის, მამადავითის, სიონის და სხვა ეკლესიების მათ შეწირულობები არის ამ დასაბუთებს დადასტურებული ამ საბუთებით. ზოგადად ყურადღებას არ აკლებდნენ და თავის ზრუნავს ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას. 1559 წელს კავშირი შეკრა კახეთის სამეფოსთან, რაც სვიმონ პირველისა და კახეთის მეფის ლევანის ასულის ქორწინებით გამოიხატა. 1561 წელს სვიმონმა თბილისის ირანელთაგან გათავისუფლება სცადა. ციხე-დიდთან ძეგვის მახლობლად ქართველებმა ბრძოლა წააგეს. ამის შემდეგ სვიმონის ძმამ დავითმა უღალატა სამშობლოს. ირანში გაიქცა, მაჰმადიანად მოინათლა. დაუთ-ხანი დაირქვა და ირანული ჯარით ქართლში შემოვიდა. გაჩაღდა ბრძოლა მამულიშვილ ძმასა და მოღალატე ძმას შორის. სწორად და ჭკვიანურად დაიწყო სიმონმა ეს რამოდენიმე წელი, პირველი 4-5 წელი მოანდომა იმას, რომ ქვეყანა მოეშენებინა ეკონომიკურად, მოეღონიერებინა და ამიტომ არავითარ შეტევებზე ის არ გადავიდა. სამხედრო ბრძოლებს, ამიტომ სამხედრო ოპერაციებს თავი აარიდა და 4-5 წლის მერე, როდესაც ქვეყანა პრაქტიკულად ჩვეულ რიტმს დაუბრუნდა ცხოვრებისას, აი ამის მერე დაიწყო ბრძოლა თბილისის განთავისუფლებისათვის და 1561 წელს ციხე-დიდთან სამწუხაროდ დავმარცხდით ჩვენ, მაგრამ დავმარცხდით იმის გამო, რომ საყარაულო რაზმის უფროსმა გერმანოზიშვილმა დაუდევრობა გამოიჩინა. ეს აღდგომის წინა პერიოდი იყო, დიდმახვის პერიოდი და ეკლესიაში ავიდა ის თვისათვის და ამით ისარგებლეს თირვაზე დასასრებად და ამით ისარგებლეს ყიზილბაშებმა ეს თხრილები, რომლებიც ქართველებს გავლებული ჰქონდა და იცავდნენ, ამოავსეს, გადავიდნენ და მოულოდნელად დაგვესხნენ თავს. 1567 წელს დიღომთან შეხვდნენ ერთმანეთს. დაუთ-ხანი ყიზილბაშთა ჯარით და სვიმონი ქართლელთა ჯარით. ამ ბრძოლაში სვიმონმა გაიმარჯვა, მაგრამ დაუთ-ხანმა თბილისში შეასწრო და ჩაიკეტა. სვიმონმა თბილისი ვერ გამოსტაცა ირანელებს. 1568 წელს სამადლოზე შეეპნენ ერთმანეთს ძმები. ისევ გაიმარჯვა სვიმონმა, მაგრამ მოღალატე ძმამ კვლავ შეასწრო თბილისში. 1569 წელს ირანის შაჰმა განჯაში შაქისა და ყარაბაღის ლაშქარი შეკრიბა. დაიქირავა საშამხლოს რაზმები და საქართველოში გაგზავნა ქართლის მეფის სვიმონ პირველის წინააღმდეგ. ბრძოლა გაიმართა სოფელ ფარცხისთან. მიუხედავად მტრის სიჭარბისა, ქართველებმა მედგრად შეუტიეს და უკუაქციეს იგი. 1569 წელს ლუარსაბს ალგეთის ხეობაში მოუწია მტერთან შებმა,
როგორც ყოველთვის ჩვენი ჯარი უფრო მცირერიცხოვანი იყო და აქაც შეიძლება ითქვას, იცით, რომ როგორც ყოველთვის არა, როგორც უმეტეს შემთხვევაში აქაც წარმატებას ქართულმა ჯარმა მიაღწია, სწორედ სიმონის პირადი მომაცობიდან გამომდინარე, რაღაცა ესეთი თავისებური მეთოდი ქონდა განსაკუთრებულად გამოირჩეოდა ის ბრძოლის ველზე, ლახტის და შუბის ხმარება იცოდა რაღაცნაირად გამოირჩეოდა და შეიზარცენდა მტერს, სადაც გამოჩნდებოდა. და ისე გაერთო ბრძოლაში, ამ ბრძოლაში სიმონ მეფე ფაცხის მიდამოებში ხდებოდა ეს ამბავი, რომ მცირერიცხოვანი ამალით გასცდა ძირითად ჯარს და მოღალატე ახამერ ყორღანაშვილი, რომელიც მტრის რიგებში იმყოფებოდა, დაანახა სიმონი ხიზილბაშები და მათ თქვა მთელი ძალები უკვე სიმონის მიმართულებით გადმოისურვეს, ალყაში მოაქციეს მეფე და თქვა ჩაიგდეს ხელში. წაიყვანეს ირანში. 9 წელიწადი გაატარა სიმონმა ტყვეობაში. იმიტომ რომ არაფერს არ დათანხმდა ის გამახმადიანებას. დაპირებით, დაყვავებით, დამუქრებით ირანის შაჰმა ვერაფერს ამას ვერ მიაღწია. იგი ჩააგდეს ალამუთის ციხეში, სადაც 9 წელი გაატარა. ქართლის მეფე გახდა დაუთ ხანი, იგივე დავით მე-11.